ბედნიერებას მომავალს უკავშირებ. შენ გონია, რომ ნამდვილი ცხოვრება მერე დაიწყება. მაშინ, როცა ფინანსურად შემდგარი იქნები, როცა წარმატებას მიაღწევ, ან თუნდაც მაშინ, როცა კარმას დაამუშავებ, მშობლებს აპატიებ, წარსულის იარებს მოიშუშებ, როცა გარკვეულ პრაქტიკებს შეასრულებ, საჭირო კურსებს გაივლი ან სწორ ტექნიკას მიაგნებ. გონების მახე, რომელიც დაუსრულებლად წრეზე გატრიალებს. სანამ აწმყოში წარსულზე მუშაობ ან მომავალს გეგმავ, შენ ემზადები საცხოვრებლად ნაცვლად იმისა, რომ იცხოვრო. რადგან ერთადერთი მომენტი, რომელიც რეალურად არსებობს, არის აქ და ახლა. აწმყოში ცხოვრება საჭიროებს ნამდვილი არსის გაცნობიერებას, თუ ვინ ხარ შენ ყველა ამ ისტორიის, პრაქტიკის, ტრავმისა თუ წარსულის მიღმა. თუ ამ სიტყვებში საკუთარ თავს ცნობ და გრძნობ, რომ დროა ამ წრიდან გამოხვიდე, ტრანსფორმაციული კონსულტაცია შენთვისაა. სივრცე, სადაც ერთად გავიხსენებთ, ვინ ხარ და თუ მზად ხარ შეწყვიტო მზადება ცხოვრებისთვის და დაიწყო დანახვა, ეს სივრცე შენთვისაა.